PMG ახლა კი უნდა შევეხოთ თემას, რომელიც ძალიან ბევრი რამის საფუძველია, რასაც დღეს და უკვე წლების მანძილზე ჩვენს ქვეყანაში ვაკვირდებით. ეს განათლების თემა, ამ შემთხვევაში ფინანსურ განათლებაზე უნდა გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. ამის მიზეზი კი ეროვნული ბანკის და ვიზას ერთობლივი პროექტია ფინანსური ფეხბურთი. ვიდეო თამაში, რომლითაც საქართველოს ეროვნული ბანკი ვიზასთან ერთად მიზნად ისახავს მოთამაშეების ფინანსური განათლების დონე გაიზარდოს. თამაში მართლა ძალიან აზარტულია, მირჩევთ დონეს, პასუხს სემთ კითხვას, თუ თქვენი პასუხი სწორია, თქვენი მოთამაშე წინ მიიწევს, თუ გეშლებათ მოწინააღმდეგე ბურთს გართმევთ, თუ თანაბარ შედეგებს აგროვებთ, პენალტების სერია გელოდებათ, როგორც ნამდვილ ფეხბურთში. ეროვნული ბანკი და ვიზა ერთად დავსვით ერთ ინტერვიუში. რატომ გადაწყვიტა ეროვნულმა ბანკმა, რომ ამ ფორმით დაიწყო დისკუსია ფინანსური განათლების შესახებ? როგორც იცით, ეროვნული ბანკი 2011 წლიდან აქტიურ ყურადღებას უთმობს ფინანსური განათლების თემას. ეს ეროვნული ბანკისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია. ვიზას პროექტში ჩავერთეთ, რადგან ეს საკმაოდ მასშტაბური პროექტია, რომელსაც ვიზა წარმატებით ახორციელებს მსოფლიოს 40 ქვეყანაში. ამ ყველაფერთან ერთად 2018 წელი ეროვნული ბანკისთვის ფინანსური განათლების წელი. ეროვნული ბანკის მხარეს ყველაფერი გასაგებია, რა იყო ვიზას მოტივაცია ჩართულიყო ამ პროექტში. ფინანსური განათლების გავრცელება ჩვენი სტრატეგიული პრიორიტეტია. 2015 წელს ვიზამ საკუთარ თავზე აიღო პასუხისმგებლობა, რომ 2020 წლამდე ფინანსური განათლების საკითხებში გააცნობიერებს 500 მილიონ ადამიანს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. დღევანდელი მონაცემებით 2 მილიარდ ადამიანზე მეტს არ მიუწვდება ხელი ფინანსებზე. ეს ადამიანები არ არიან აქტიურად ჩართულები ფინანსურ სისტემაში. ამ ადამიანების ჩართულობის გაზრდა ნებისმიერ ქვეყნისათვის სერიოზ ზული ეკონომიკური ძრავი შეიძლება აღმოჩნდეს. ლაშა, თქვენ აღნიშნეთ, რომ ვიზა მსგავსი პროექტები უკვე განახორციელა მსოფლიოს 40 ქვეყანაში. რა გაფიქრებინებთ, რომ საქართველოს შემთხვევაშიც წარმატებული იქნება ვიზას ჩართულობა? პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ ვიზასთან თანამშრომლობა დიდი სურათის მხოლოდ ერთი ნაწილია. ამ გლობალურ პროექტში ისე ჩავერთეთ, რომ ცხადია, საქართველოს სპეციფიკაც გავითვალისწინეთ. აქ ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ორი კომპონენტი ერთიანდება. თან თამაშობ ფეხბურთს, საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ სპორტს, და თან ფინანსური საკითხების შესახებ განათლებას იღებ. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ თამაში ძირითადად ახალგაზრდებზეა გათვლილი და თუ ეს ასეა, რატომ ეს სეგმენტი და რატომ თამაშის ფორმა? თამაშით სწავლა გაცილებით მიმზიდველია. ზოგჯერ ფინანსური საკითხები ახალგაზრდების ალბათ დიდი ნაწილისთვის არც ისე საინტერესო და ადვილია. თამაში მეც სიხალის ეს მატებს შემეცნების პროცესს და ამით მას ამარტივებს კიდეც. დიახ, სამიზნე ამ შემთხვევაში განსაკუთრებით ახალგაზრდობა. ამ თემას მოკლედ შეეხეთ წინა პასუხში, მაგრამ მაინც მინდა, რომ უფრო ნათელი გავხადოთ ჩვენი მაყურებლისთვის, რატომ თვლით, რომ ფინანსური განათლების ნაკლებობა აფერხებს ზოგადად ქვეყნის განვითარებას? თუ ადამიანს კარგად ესმის ის რისკები, რაც შეიძლება თან ახლდეს გარკვეულ ფინანსურ გადაწყვეტილებებს, მაგალითად ფულის ესხებას ან მის ხარჯვას, მას შეუძლია დაზოგოს ან სწორად დააბანდოს თანხა. ასეთ დროს ძალიან მნიშვნელოვანია ჯანსაღი გადაწყვეტილებების მიღება, რაც განათლების გარეშე პრაქტიკულად შეუძლებელია. ჯანსაღი გადაწყვეტილება გულისხმობს ნაკლებ რისკს, ნაკლებ პრობლემებს მომავალში, ნაკლებ გაკოტრებას, ნაკლებ მაქინაციებს, რადგან ის, ვისაც ფინანსური განათლება აქვს, უფრო ადვილად დაიცავს თავს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ფინანსურ განათლებაზე ხელმისაწვდომობის გაზრდა ძალიან მნიშვნელოვანია. აბსოლუტურად ვეთანხმები ვიზას, რომ რაც უფრო განათლებული ხარ, მით უფრო მეტად დაცული ხარ. ეს ერთი მხარეა. მეორე მხარეა, რომ ეს განათლება უნდა აისახოს მოქალაქეების აღქმასა და ქცევაზე. ერთია ცოდნა მიიღო ფინანსური სისტემის შესახებ და მეორეა ეს ყველაფერი გადაწყვეტილებებში და შესაბამისად ქცევაში გადაიტანო. ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის. ფინანსური ფეხბურთით და სხვა პროგრამებით ემსახურება იმას, რომ შეიცვალოს ფინანსური თემების აღქმა და მომხმარებლის ქცევა. ჩვენ გვინდა, რომ მოქალაქეებმა შეძლონ ამ ცოდნის რეალურ ცხოვრებაში გამოყენება. შეგიძლიათ მოგვიყვანოთ ერთი მაგალითი მაინც, სადაც ვიზას ძალისხმევამ გაამართლა და ფინანსური განათლების კუთხით სურათი შეცვალა?
think that Pikrop nebismieri tipis gavlena mishnelovania da araks mishneloba didia tu mtsire es gavlena. Nebismier shemtkhovashi is fakti rom ademeni upro ganatlebuli khteba upro datsuli da gatsnobierebuli es kargi shedegia miukhedavad imisa ramdenad mashtaburia es shedegi. Zogert kveqanashi mskhil proektebs uchert mkhars, magalitad serbetchi chven adglobrius aganmanatleblo sistemis meshobit finansuri ganatleba 15000 bavshovde miwitanet. Ukrainashi magalitad skwerebshi gadavitanet ეს პროექტი სკვერების ემოაწყოთ რომ ბავშვებს იქ თამაშის დროს აეთვისებინათ ფინანსურ განათლებასთან დაკავშირებული საკითხები. ფიქრობ, ესეც წარმატება, ესეც გავლენა, იმის მიუხედავად მასშტაბურია თუ არა. I think it's also a success no matter how small it is. ის საინტერესოა ქვეყნებში სადაც ახორციელებთ ამ პროექტს, ვინ არიან თქვენი ძირითადი პარტნიორები, ეროვნული ბანკები თუ მაგალითად განათლების სამინისტროები? It varies country by country. ჩვენი გამოცდილება ქვეყნების მიხედვით განსხვავდება. მთავარი აქ ის არის, რომ გუნდური ძალისხმევის გარეშე წარმატება ვერ მიიღწევა. აუცილებელია პარტნიორების ფართო და კონსოლიდირებული კოალიცია. ეს შეიძლება იყოს ეროვნული ბანკი, არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო სააგენტოები, შეიძლება იყოს ადგილობრივი პოსტაც კი. მაგალითად, როგორც ეს მოხდა ყაზახეთში. თუმცა, უფრო ხშირად ეს მაინც ქვეყნის ეროვნული ბანკია. ჩვენ ყოველთვის მხარს უჭერთ ამ ტიპის ინიციატივებს, ვისგანაც და მოდიოდეს. We're always ready to support no matter who the driver is. ბაშამ, შეჯამებისკენ რომ წავიყვანოთ ჩვენი საუბარი, რა შედეგებს ელოდებით ამ პროექტისგან და რა ბადებში თუ შეგვიძლია დაახლოებით მაინც ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს? First of all, I should mention პირველ რიგში უნდა აღნიშნო რომ ფინანსური განათლების გავრცელება გრძელვადიანი პროცესია. ჩვენი ამოცანაა მოიცვათ რა შეიძლება მეტი ადამიანი, რადგან ფინანსური განათლება სჭირდება ყველას, ახალგაზრდასაც და ზრდასრულსაც. ასევე რადგან ფინანსური ფეხბურთი მხოლოდ თამაში არ არის და ის საგანმანათლებლო მოდულებსაც შეიცავს, ამიტომ გვინდა მჭიდროდ ვითანამშრომლოთ განათლების სამინისტროსთან იმისთვის, რომ ამ გზით ფინანსური განათლების საკითხების სკოლებშიც დავნერგოთ. ესეც ემსახურება იმ მიზანს, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩართოთ ამ განათლების პროცესში. ჩემი ბოლო კითხვით ორივეს მოგმართავთ: როგორ უნდა გავზომოთ ამ ინიციატივის ეფექტი? რამდენად მივიღეთ ის შედეგები, რაც ჩაფიქრებული იყო? Please let's start with you. I think we need to look at ფიქრობ უნდა დავხვეწოთ ის მეთოდები, რითაც ფინანსური განათლების ენაზე ვესაუბრებით ბავშვებს 11-დან 14 წლამდე. არასრულ წლოვნებს 14 წლიდან, მოზარდებს და ზრდასრულებს. შეგვიძლია დავთვალოთ რამდენმა ითამაშა ეს თამაში, რამდენი ნახვა ჰქონდა ვებგვერდს და ასე შემდეგ. რიცხვები და ტენდენციებიც გამოთვლადია. ფიქრობ, ეს არ იქნება რთული. I think that it's not going to be difficult. And one thing I want to add besides ერთი რაც მე მინდა რომ მომატო, ცხადია, რიცხვები, ტენდენციები ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე როგორც იცით, 2016 წელს ჩვენ ფინანსურ განათლებასთან დაკავშირებით ფართო გამოკითხვაც ჩავატარეთ. ამ კითხვას ისევ გამოვიყენებთ და დინამიკაში გავზომავთ, რა შეიცვალა ვიზასთან პარტნიორობის და ამ ახალი პროგრამის ინიცირების შემდეგ. იმედი გვაქვს, რომ კარგი შედეგები გვექნება. ჩვენ კი იმედი გვაქვს, რომ ამ შედეგებს გაგვიზიარებთ, right? რა თქმა უნდა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. Thank you.